ბიძინა ივანიშვილმა საქართველოს ხელისუფლება საბჭოურ იდეოლოგიაშიც დაადანაშაულა. საბჭოური აზროვნება დღემდე ცოცხალია და საზოგადოების განვითარებას სწორედ ეს აბრკოლებს. ტყუილი და თვალმთმაქცობა იყო საბჭოეთის იდეოლოგია, რომელიც ადამიანებს აიძულებდა ერთი ეფიქრათ, მეორე ელაპარაკათ და მესამე გაეკეთებინათ. სააკაშვილის ხელისუფლება გაჭრილი ვაშლივით ჰგავს თავის საბჭოთა წინამორბედს, განაცხადა ივანიშვილმა. ბათუმის აქციაზე გამოსვლის დროს ქართული ოცნების ლიდერმა ისაუბრა მთავრობის რუსეთისადმი დამოკიდებულებაზეც. გაიხსენა 2008 წლის ომი და შედეგად მიღებული ოკუპირებული ტერიტორიები. კოალიციის ლიდერმა ხაზი გაუსვა, რომ 4 წლის წინ რუსული ჯარები სააკაშვილმა საკუთარი უგუნური პოლიტიკის შედეგად ჩამოიყვანა. ამ განცხადების დასტურად კი ივანიშვილმა ოკუპირებული ტერიტორიები და ასობით დაკარგული სოფელი მოიყვანა. ეს ხელისუფლება იმაშიც მდებს ბრალს, თითქოს რომ მე რუსეთის შემოყვანა მინდა. აი ამას ვაბრალებს მე ხელისუფლება და ამას გაჰკივიან მის მიერ დაგეშილი ადამიანები, მაგრამ სწორედ ამ ხელისუფლების მეთაურმა სააკაშვილმა თავისი უგუნური პოლიტიკით უკვე შემოიყვანა რუსის ჯარი საქართველოს ტერიტორიაზე და ეს რომ ასია ამის დასტური, ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, იქ მდგარი რუსეთის ჯარი და ასობით დაკარგული ქართული სოფელი გახლავთ. ჩვენ დავასრულებთ საქართველოში საბჭოეთის ეპოქას. ტყუილის ეპოქას დავასრულებთ ჩვენ. უსამართლობისა და უნამუსობის ეპოქას დავასრულებთ. ხალხო მოემზადეთ, საქართველოში პატიოსნების დრო მოდის.